თავი 39. ჩაიყვანეს იოსები ეგვიპტეში და იგი დაიგი ფოტიფარმა, ფარაონის კარისკაცმა, ქონდართუხუცესმა, ეგვიპტელმა ისმაილიანთაგან, რომელთაც ჩაიყვანეს. უფალი იყო იოსებთან და ყველაფერში ხელი ჰქონდა მომართული. ცხოვრობდა იგი თავისი ეგვიპტელი ბატონის სახლში. დაინახა მისმა ბატონმა, რომ უფალი იყო მასთან და რომ ყველა საქმეში ხელს უმართავდა უფალი. ყოვა იოსებმა მადლინის თვალში და გახდა მისი მსახური. დაადგინა იგი ბატონმა თავისი სახლის ზედამხედველად და მთელი თავისი საბადებელი ჩააბარა. მას შემდეგ, რაც ჩააბარა თავისი სახლი და მთელი თავისი საბადებელი, აკურთხა უფალმა ამ ეგვიპტელის სახლი იოსების გამო და იყო უფლის კურთხევა ყველაფერზე, რაც კი ებადა მას შინ და გარეთ. მიანდო მთელი თავისი საბადებელი იოსებს და ვიდრე იოსები მასთან იყო, სმაჭამის გარდა სხვა საზრუნავი არაფერი ჰქონია. მშვენიერი იყო იოსები, თვალად და ტანად. ამ ამბების შემდეგ იყო, თვალი დაადგა მისი ბატონის ცოლმა იოსებს და უთხრა: დაწექი ჩემთან. იუარა და უთხრა თავის ბატონის ცოლს: რაც მე მასთან ვარ, საზრუნავი არაფერი აქვს სახლში ჩემს ბატონს. მთელი თავისი საბადებელი მე ჩამაბარა. ჩემზე დიდი არავინ არის ამ სახლში. არაფერი აუგრძალავს ჩემთვის, გარდა შენი თავისა, რადგან შენ ცოლი ხარ მისი. როგორ ჩავიდინო ეს დიდი ბოროტება და შევცოდო ღმერთ? ყოველდღე ლაპარაკებოდა ქალი იოსებს, მაგრამ ვერ დაეყოლია, რომ მის გვერდით დაწოლილიყო და მასთან ყოფილიყო. ერთ დღეს, როცა იოსები შევიდა სახლში თავის საქმეზე და სახლეულთაგან შინ არავინ იყო, ჩაებღა უჭა ქალი სამოსელში და უთხრა: დაწექი ჩემთან. იოსებმა ხელში შეატოვა სამოსელი და გარეთ გავარდა. როცა დაინახა ქალმა, რომ ხელში შეატოვა იოსებმა სამოსელი და გარეთ გაიქცა, დაუძახა თავის სახლეულებს და უთხრა: შეხედეთ, ჩვენთან საარშიყოთ მოუყვანია ეს ებრაელი კაცი. შემოვიდა, ჩემთან დაწოლა მოინდომა, მე ყვირილი მორთე. როცა ნახა, რომ ხმას აუმაღლე და ვიყვირე, ხელში შემატოვა თავისი სამოსელი და გარეთ გავარდა. გვერდით დაიდო ქალმა იოსების სამოსელი და ასე იყო მისი ბატონის შინ დაბრუნებამდე. უამბო ქმარს ეს ამბავი, ასე უთხრა: შემოვიდა შენი მოყვანილი ებრაელი მონა ჩემთან საარშიყოდ. როცა ყვირილი ავტეხე, შემატოვა თავისი სამოსელი და გარეთ გაიქცა. როცა მოისმინა ბატონმა ცოლის ნაამბობი: ასე და ასე მომექცაო შენი მონა, განრისხდა. ადგა და ჩააგდო ბატონმა იოსების საპყრობილეში, სადაც მეფის პატიმრები იყვნენ დამწყდეული, და იყო იქ საპყრობილეში. უფალი იყო იოსებთან და მოიღო მასზე წყალობა. მადლი აპოვნინა საპყრობილის უფროსის თვალში. ჩააბარა საპყრობილის უფროსმა იოსებს ყველა პატიმარი, ვინც კი საპყრობილეში იყო, და მის გარეშე იქ არაფერი ხდებოდა. საზრუნავი არაფერი ჰქონდა საპყრობილის უფროს, რადგან უფალი იყო მასთან და ყველა საქმეში, რასაც აკეთებდა, უფალი უმართავდა ხელს.